პროფესიონალური რჩევები და მრავალწლიანი გამოცდილების გაზიარება. გადაცემა ნოვა. მათთვის, ვინც დაკავებულია რემონტით და მშენებლობით. თქვენს აქტუალურ შეკითხვებს პირდაპირ ეთერში პროფესიონალები უპასუხებენ. ნოვა. დაზოგეთ დრო, იყიდეთ ხარისხი. გამარჯობა, პირდაპირ ეთერშია გადაცემა ნოვა. თქვენ უსმენთ ამ გადაცემას უკვე მეორედ, ამ სახელწოდებით შეგახსენებთ კიდევ ერთხელ, რომ რადიო იმედის პირდაპირ ეთერში უკვე ყოველ პარასკევს გავა ეთერში გადაცემა, სადაც სარემონტო თუ სამშენებლო საქმიანობის ნიუანსებს განვიხილავთ. მრავალპროფილური კომპანია ნოვას მაღალკვალიფიციური წარმომადგენლები გვესტუმრებიან სტუდიაში. თქვენ კი პატივცემულო მსმენელებო, საშუალება აგეძლებათ უკვე ისარგებლოთ ამითი და მათ დაეკითხოთ მშენებლობის, სამშენებლო მასალებისა თუ სარემონტო სამუშაოებთან დაკავშირებულ დეტალებზე. ახლა პირდაპირ ეთერში დასაკავშირებლად შეგიძლიათ დარეკოთ ტელეფონის ნომრებზე 292 11 88, ასევე 292 11 99 დასვათ კითხვა, ან შეგვეხმიანოთ Facebook-ის გვერდზე. გარდა ამისა, შეგიძლიათ გამოგიგზავნოთ SMS-ი ნომერზე 9178, SMS გზავნის ღირებულება თქვენი მობილური ოპერატორის სტანდარტულ ფასში შეადგენს. SMS სერვისით რადიო იმედს კომპანია SMS Calls უზრუნველყოფს, რომლის ტელეფონის ნომერიცაა 219 14. ნოვა. დაზოგეთ დრო, იყიდეთ ხარისხი. დღეს ჩვენ გადაცემას სტუმრობს კომპანია ნოვას კორპორაციული გაყიდვების მენეჯერი ზურაბ ზოიძე. ბატონ ზურაბ, მოგესალმებით. დღეს ჩვენ მასთან ერთად ვისაუბრებთ ისეთ სასახურავი მასალაზე, როგორიცაა მეტალოკრამიტი. თავდაპირველად განმარტოთ, როგორია ეს სახურავი და რა განსაკუთრებული თვისებები გამოარჩევს მას. მეტალოკრამიტი ალბათ არის ყველაზე მეტად გავრცელებული და ყველაზე მეტად მოწონებადი სახურავი დღევანდელ ჩვენს რეალობაში. გამომდინარე იქიდან რა ძველებური კრამიტისთან მსგავსების გამო და ალბათ ეს არის მთავარი ვიზუალური მხარის გამო იწევს ალბათ მეტად მოსახლეობა. მეტალოკრამიტის სახურავის შერჩევისას აუცილებელი პირობა არის, რომ სისქე არის მთავარი ხარისხის განსაზღვრელი თუნუქის სისქე. მთავარი განსაზღვრელი არის ფორმა. მეტალოკრამიტი არის სახურავი, რომელიც არის სპეციფიკურად გამოიყენება, მაგალითად არ არის რეკომენდირებული, ვთქვათ, გარკვეულ კლიმატურ პირობებში, ხო, ახლა თოვლიან რეგიონებში ნაკლებად, ვთქვათ, დიდი ესეთი ფერმები, აი სასაწყობე და ესეთ სახურავებზე, სადაც კვადრატულია ეს სახურავი, ფერმული გადახურვებია და სადაც დიდი დაშორებით დევს თვითონ ეს ძელები, აი მოლარტყვა დაშორებით არის მეტალოკრამიტი არ არის მიღებული. მეტალოკრამიტი მიღებული არის უფრო საცხოვრებელ სახლებზე და საცხოვრებელ ბინებზე. სხვადასხვა არასახლის ტიპის ობიექტებზე მსგავსი გადახურვა, ვიზუალური ეფექტის მხრივ არ საჭიროებს მსგავსი გადახურვა და ეფექტის გამო და შედეგიც არ ექნება, ამიტომ მეტალოკრამიტი მოგეხსენებათ აქვს კრამიტის ფორმა და აქვს ბიჯები, ეგრეთ წოდებული, რომელიც აი 30-იანი, 35-იანი ბიჯი დაახლოებით ამ ფარგლებში არის მეტალოკრამიტის ბიჯები, რომელიც ყოველ ბიჯზე ჭირდება მოლარტყვა ყოველი აი 30-იან, 35 სანტიმეტრის დაშორებით და სასაწყობე ობიექტებზე მოგეხსენებათ ასეთი გადახურვა არ არის და ფერმული ტიპის სახურავები არის, სადაც დაშორება 1.5 2 მეტრი შეიძლება მეტიც იყოს. ვერ იჭერს თავს, ამ შემთხვევაში რეკომენდირებულია უფრო პროფლასტილის სახურავი მასალის გამოყენება. უფრო მდგრადია და უფრო მეტად ეფექტია. ჩვენ პროფლასტილზეც აუცილებლად ვისაუბრებთ. რაც შეეხება მეტალოკრამიტს, იქნება უცნოთ რადიო მსმენელს ვირტუალურად წარმოსახვაში დაახლოებით რისგან შედგება იგი, ფენები როგორია, თუნუქი გასაგებია, რომ ძირითადი მასალა. ეს თუნუქი, ჩვეულებრივი მოსწრებული თუნუქი, როგორც ვიცით, შედგება შავი თუნუქისგან, შემდეგ აქვს მოთუთოება გაკეთებული, გალვანიზირება, როგორც ასეთი, შემდეგ არის დაგრუნტული რამოდენიმე ფენად და არის შეღებილი. აი თუთიაზე საღებავმა რომ იმუშავოს გრუნტია, როგორც ჩვეულებრივ კედელს ხება თუ საღებავის მისაღებად გრუნტი და შემდეგ რამოდენიმე 2 ან 3 ფენაზე იფარება საღებავი. საღებავი კიდევ უკვე ზევიდან მაგისი დაფარვაც ხდება. ფერების მიხედვით. უფრო მიღებული და გავრცელებული არის მუქი შინდის ფერი, ეგრეთ წოდებული ბორდოს ფერს ვეძახით, ეგ ფერი, მუქი მწვანე ფერი, კრამიტის ფერი, ვისაც აი ვიზუალთან მიმართებაში, ვისაც როგორ თქვა დაძველებული ტიპის მარანის ეფექტის შესანიშნავი და რაღაცებზე ხო უფრო აგურის ფერის
მაგურთან კრამიტთან მიახლოებული ფერების ისე ეს თანამედროვე ტექნოლოგიის სასახურავი მასალების სასურველი ფერებით მიღება რამდენად აძლევს დიზაინერს, არქიტექტორს, ზოგადად კონკრეტულ ინდივიდს მოქალაქეს იმის საშუალებას, რომ შეახამოს სასურველად უკვე გარემოს თუ არა იგივე სახლის ფერს. ჩვენ დიდ საშუალებას იძლევა კედლის ფერ, სახლის ფერ, ნებისმიერ ძალიან ბევრი ფერი არსებობს. ჩვენ კომპანიაში დაახლოებით 7-8 ფერის მეტალოკრამიტის შეთავაზება შეგვიძლია მოხმარებლისათვის, იგივე პროფლასტინის. სტანდარტული ფერები და როგორც ესეთი ლურჯი ფერიც არის, გამოიყენება ხშირად ზღვის ფერთან მიახლოებით და ეს დამოკიდებულია მოხმარებლის სურვილზე და ყოველ შემთხვევაში არჩევანი აქვს. არჩევანი არის კი ბატონო. თქვენ სისქეზე საუბრობდით მეტალოკრამიტის. სისქე როგორ არის, რა ზომიდან იწყება და რის მიხედვით უნდა შეარჩიოს მოხმარებელმა? სტანდარტულად არის მეტალოკრამიტზე 0.50 მმ სისქის. არის ნებისმიერ სტანდარტში ჯდება და მეტი სისქე საჭირო არ არის უბრალოდ. არის ცოტა ნაკლებით 45-იანიც გამოიყენება, ფასზე დიდი სხვაობას არ იძლევა და მე ურჩევ მომხმარებელს შეიძინოს 0.50 სისქის 0.5 მმ სისქის მაინც უნდა იყოს მეტალოკრამიტი, რომ გაუძლოს დროს და გაუძლოს მოთხოვნებს. ეს ღირებულება მისი იგივე 50-იანი, რასაც საშუალო კარგი ტიპის ზომად მიიჩნევთ, დაახლოებით როგორია? ღირებულება კვადრატული მეტრიდან კვადრატული მეტრი თუ დავიცოთ მხოლოდ მასალის ღირებულებას. ჩვენ ქონდა ახლა აქცია ერთი თვის წინ 10 ლარიდან შეგვიძლია მოსახლეობის 10 ლარიდან მეტალოკრამიტი ფერის და ზომის მიხედვით. რაც შეეხება დამზადების პროცესი, ხა მაშინ გადავიდეთ ამაზეც. თქვენს კომპანიას გამოარჩევს ის, რომ სასახურავი მასალა, რომელსაც შეიძენს ქართული მოხმარებელი, არ არის უცხოეთიდან ჩამოტანილი, არამედ არის ჩვენთან დამზადებული. ამ პროცესზე, დამზადებაზე, მის ხარისხზე და ტექნოლოგიაზე წიგნი 2-3 წუთი მოვხდით რადიოს. 2006 წელს დაარსდა კომპანია, წინა გადაცემებში აღნიშნეთ და თავიდანვე აქცენტი ქონდა აღებული სასახურავი მასალებზე, ძირითადად იმპორტს ვახორციელებდით და რეალიზაციას. შემდეგ ფასიდან კონკურენციიდან გამომდინარე, გადავწყვიტეთ, რომ ადგილზე შეიძლებოდა ამის წარმოება, შეიძლებოდა დასაქმება ადამიანების. 2011 წელს უკვე თბილისში გავხსენით პირველი საწარმო, რომელიც დაიდგა მეტალოკრამიტის ხაზი, პროფლასტინის ხაზი და თაბაში მოყავს პროფილების ხაზი ერთდროულად. 2-3 ფორმის პროფლასტილს ვაწარმოებთ, დღეისათვის 3 ფორმის მეტალოკრამიტს. მომხმარებელს შეუძლია შეგვიკვეთოს ზომის მიხედვით და ნებისმიერ ზომაზე, ნებისმიერ სიგრძეზე დავჭრით და ზომის მიხედვით მივაწოდებთ ნედლეულს, რომ არ კონდეს დანაკარგი და ასე ვთქვათ. ანუ აქ დამზადების ეს პლუსი იმაშია, რომ არ ყიდულობ თქვათ გარკვეული ზომის მქონე სასახურავი მასალებს, ფირფიტებს და უყვეთავ ზუსტად იმ ზომას, რაც სჭირდება შესაბამისად. ზომის მიხედვით ნებისმიერ ზომაზე შეგვიძლია ნარჩენები არ რჩება და ფული არ გეყრება. აბსოლუტურად არც 1 გრამი ნარჩენი არ დარჩება. მეტალოგრამის ცოტა ნარჩენი აქვს პროფლასტინთან შედარებით. ეს გადახურვის ტიპს გააჩნია, მაგრამ მაინც მინიმალურია ეს და მაინც ქვია, რომ ზომაზე იჭრება უნარჩენოდ. და ეხლა დღეისთვის საქართველოში თქვენ გექნებათ გავს ტიპის მონაცემები. პროფლასტილი გასაგებია, რომ ეს ნაირსახეობა ნათესავია მეტალოკრამიტისა. უბრალოდ ფორმებშია მათი სხვაობა, ხო, პრინციპში? ჩვენ თქვით, რომ არასაცხოვრებელი სახლის ტიპის შენობისთვის ნაკლებად სასურველია მეტალოკრამიტი. საცხოვრებელი სახლისთვის ქართული მოქალაქეების უმრავლესობა უფრო მოთხოვნას რომელ ტიპის მასალას უყენებს? პროფლასტილს, რომელიც შედარებით იაფია ხოლმე თუ უფრო მაინც მეტალოკრამიტის რაღაც გენეტიკური მეხსიერების კოდი არის ჩარჩენილი? ეგ მუშაობს და მეტალოკრამიტს უფრო ანიჭებენ უპირატესობას, გამომდინარე იქიდან მასალა და ნედლეული აბსოლუტურად იდენტურია. უბრალოდ ფორმის გამო და როგორც აღნიშნეთ გენეტიკური მეხსიერების გამო. ხო და ეგრე მოგახსენეთ აი ნარჩენთან დაკავშირებით, ეგრეთ წოდებული იმერულ სახლებს რო ვეძახით თუ გინახავთ 4 კალთაზე 4 გადახურული სახლები რომელიც არის, აი მაგ შემთხვევაში მეტალოგრამიც ცოტა მეტი ნარჩენი აქვს და აი პროფლასტინის შემთხვევაში რაღაც სხვაობას აძლევს თანხაზე და თანხაში შეზღუდულები თუ არ არის ხო მოხმარებელი, ამ შემთხვევაში მეტალოგრამიც ირჩევენ მაინც, ხო? კი, მაინც ხო მეტალოგრამიტი უფრო მიღებულია. პრინციპში მეტალოგრამიტი არ იქნება ისე რომ მარტო საქართველოშია პოპულარული, იმიტომ რომ ნახევარ მსოფლიოზე მეტი გრამიტი ეს რაღაცა რამდენიმე საუკუნის წინ ცივილიზაციის მაჩვენებელიც იყო, როცა კაცობრიობა მიიღო ისეთი სასახურავი მასალა, რომელიც იყო კრამიტი და მასალა, რომელიც არ იწოდა. კი ბატონო.
ჩვენ პირველი ბლოკი ასე დავასრულოთ, მოკლედ სარეკლამო ჭრა და ამის შემდეგ განვაგრძობ დიალოგს. ნოვა, დაზოგეთ დრო, იყიდეთ ხარისხი. განვაგრძობთ პირდაპირ ეთერში მუშაობას, თქვენ უსმენთ გადაცემას ნოვა. დღეს ჩვენთან სტუმრად ეთერშია კომპანია ნოვას კორპორაციული გაყიდვების მენეჯერი ზურა ზოიძე. მასთან ერთად საუბრობთ ისეთ სახურავი მასალაზე, როგორიცაა მეტალოგრამიტი და არა მარტო მეტალოგრამიტი. ბატონ ზურა, მოდით მსმენელისგან მიღებული კითხვით დავიწყოთ საუბარი. მესიჯი გამოგიგზავნეს, შემდეგ კითხვით სახურავის შენარჩუნების რაიმე მეთოდი თუ არსებობს. შენარჩუნების მედეგობის გახანგრძლივება, არ ვიცი როგორ უნდა მოხერხდეს, მაგრამ ალბათ მთავარი დედა არც იმაში რომ წინასწარ იყიდო ხარისხიანი უნდა იყიდო წინასწარ. ანუ რჩევა რა უნდა იყოს ხარისხიანი შერჩევისას, აი მედეგობაზე ანუ გადავიდეთ ალბათ თემატურად ხო? მოგახსენეთ, მედეგობა ხო ალბათ პირველ რიგში იგულისხმება. სისქე არის მთავარი მეტალოგრამიტის თუნუქის სისქე, შემდეგ არის დაფარვის, საღებავის დაფარვის ხარისხი, ხარისხიანი საღებავით და ხარისხიანი გრუნტი და ყველაფერი უნდა იყოს ხარისხიანი დაფარული. ეგ არის მთავარი და კიდე აუცილებელი პირობა არის, რომ სწორად იყოს შესრულებული სამუშაო. აუცილებლად უნდა მოხდეს მოლარტყვა სწორად, აუცილებლად დამაგრება სახურავზე უნდა მოხდეს სწორად, ხრახნე შურუps რო ეძახით უნდა იყოს უბრალოდ 90 გრადუსით პირდაპირ დაჭერილი გველა თუ დაეჭირება წყალს გაუშვებს, შემდეგ იქ სადაც წყალს გააპარებს, თქვათ კოჭებს გადააზიანებს, შემდეგ ჭერს დააზიანებს, გამოიყვანს მდგომარეობიდან და ანუ თითოეულ დეტალს აქვს უარესად დიდი მნიშვნელობა. როგორც მასალის შერჩევას, ასევე მონტაჟის დროს ანუ სახურავის ტიპის შერჩევა არის ერთი საქმე და მისი უკვე დამონტაჟება და მორგება, გადახურვა, ასე ვთქვათ, არის მეორე საქმე, აუცილებლად პროფესიონალურად შეასრულოს თან ისეთი მასალაზე, რასაც მეტალოგრამიტი ქვია, ძალიან ესე ვთქვათ, სათუთი სამუშაოა და ვთქვათ, პროფლასტინის შემთხვევაში, ჩვეულებრივ დაგოფრილი თუნუქის შემთხვევაში ნებისმიერ ადამიანს შეუძლია ეს გააკეთოს და დიდ გამოცდილებას არ მოითხოვს და ცოდნას, მეტალოგრამიტის შემთხვევაში ეს უკვე სკრუპულოზური ისეთი სკრუპულოზური და სათუთი საქმეა და რაღაც ამიტომ გირჩევთ პროფესიონალებს შეასრულებინოთ ეს. თქვენთან როგორ არის კომპანია ნოვაში, როდესაც თქვენთან შეიძენ მსგავს ტიპის სახურავი მასალას სურვილის შემთხვევაში არიან სპეციალისტები, რომლებსაც თქვათ თქვენ წარგზავნებთ და დაამონტაჟებთ თუ არა? არა, ჩვენთან კომპანიაში შეგიძლიათ ხოლმე შეიძინოთ სახურავი და აუცილებელ გასათვალისწინებელ რჩევებს თავაზობთ. ხოლმე ნებისმიერ ხო ხელოსნები და მოსახურება არა გვაქვს, ხოლო რეალიზაციას ვახდენთ. და აუცილებლად ვაძლევთ რჩევებს, რომელიც გამოადგებათ და რომელიც გასათვალისწინებელია ყველა შემთხვევაში. ანუ გადახურვის სამუშაოები თქვენ საქმიანობაში არ შედის. საქმიანობაში არ შედის. და თავარი ძირითადი მასალა რაც არის თუნუქი. დისგანაც მე უკვე სხვა შრეების დამატებით ღებულობ საბოლოო სახეს სასახურავი თანამედროვე მასალისა. თუნუქიც არის ხარისხობრივად განსხვავებული თუ თუნუქის მასალა ერთია? ხო, რა თქმა უნდა, რა არის ხარისხობრივად განსხვავებული, თუნუქიც არის, თუნუქსაც აქვს თავისი მოთუთვე, სანამ მოთუთვეობა გაკეთება, იქ არის ჩვეულებრივად შავი თუნუქი. მოთუთვეების ხარისხსაც აქვს მნიშვნელობა დაფარვას, თუთის დაფარვას, კვადრატულ მეტრზე სტანდარტულად სოფლიოში მიღებული არის 100 გრამი 1 კვადრატულ მეტრზე თუთია. არის ქარხნები და წარმოებები, რომლებიც 125-128 გრამს აკეთებენ 1 კვადრატზე მოთუთვეობას. ეს არის უკვე მეტი წონა არ ამძიმებს მე თვითონ მასალას თუ სახურავს გათვალისწინე სისქე იგივე სისქე რჩება, ანუ უბრალოდ ლაპარაკი 1 კვადრატულ მეტრზე 20 გრამი თუთის ზედმე ხო. და მეორე ვარიანტზე საუბრობდით? მეორე ვარიანტი არის კიდევ უფრო ნაკლები, თქო 60 გრამიანიც არსებობს, ეს უფრო გამოიყენება არასასახურავე მასალისთვის, ესეთი პროდუქცია და ესეთი თუნუქი. სხვა რაღაცებისთვის, თქო დეტალების რაღაცების დასამზადებლად 60 გრამიან დაფარვითაც არის მოთუთვეებული თუნუქი. შემდეგ ამას უკეთება მოთუთვეულს, როგორც მოგახსენეთ, გრუნტი, შემდეგ საღებავი. აი ეს არის მთელი მასალა, რაც ჭირდება მეტალოგრამიტის წარმოებას. ეს წყობა გამოდის ჯამში. თქვენთან ბათუმში, სადაც თქვენ გაქვთ აწარმოებთ ამ სახურავებს, სასახურავი მასალას. მotutuyebul თუნუქს ღებულობ თუ მotutuyebats-საც თქვენ აკეთებთ უკვე თუნუქზე? არა, თუნუქი ჩამოდის მotutuyebul, როგორც motutuyebuli, ისე საღებავით აფარული.
მეტალოგრამების შემთხვევაში გამოიყენება საღებავით დაფარული პროფნასტილის და სხვა ტიპის სახურავების შემთხვევაში გამოიყენება ჩვეულებრივი მოთითებული თუნუქი. მოდით ახლა ცოტა ლოგიკურად სხვა ტიპის სახურავებზეც გადავიდეთ. რა გვაქვს პროფნასტილი მეტალოგრამიტი კიდევ? ჩვენთან შეგიძლიათ შეიძინოთ პროფნასტილით შეიძლება როგორც მოგახსენეთ როგორც მოთითებული თუნუქისგან დამზადებული ასევე იგივე მეტალოგრამიტის მასალისგან დამზადებული ფერების მიხედვით ესეც შესაბამისად გვაქვს მეტალოგრამიტის მოწენა გამოჩა რომ თქვა სამი ფორმა ეკონომ პაკეტს ეძახით არის ქართული კრამიტის ფორმა არის მონტერეის ტიპის მეტალოგრამიტი ეს თვითონ მეტალოგრამიტი ხო ვიზუალურად განსხვავებული სამივე წარმოება შეგვიძლია სამივე როგორც მოგახსენეთ ფერის და ზომის და ფორმის მიხედვით შეგვიძლია დავამზადოთ ასევე პროფლასტინის შემთხვევაშიც გვაქვს სამი ფორმის ეკონომ პაკეტი ევრო სტანდარტის და მაღალღარიანი პროფენილის დამზადება შეგვიძლია წეგან საუბრობდით ფერმული გადასასაწყო მეურნეობის გადახურვის სადაც დიდი დაშორება არის თქვათ საყრდენებს შორის მაგ შემთხვევაში მაღალი ხარით სარდება და სქელი თუნუქით რომ თქვათ 2 მეტრე და მეტი დაშორებაც იყოს რომ თავი დაიჭიროს ამის შეთავაზება შეგვიძლია კიდველისთვის გვაქვს ჩვეულებრივი გოფრირებული თუნუქი როგორც აი ასბესტის შიფერი რო იყო გავრცელებული იმის ფორმის ხო და იგივე ფორმის თუნუქი შეგვიძლია შევთავაზოთ სწორი გადახურვა თუნუქისგან სწორი გადახურვა ყოველგვარი ფორმის გარეშე ესეც ფერის მიხედვით და ესეც რა ზომის მიხედვით გვინახავს ალბათ აი შეკერილ სახურავს ეძახიან აი იკერება რაღაც დონეზე შეიძლება ასე არის გავრცელებული მოსახლეობაში ამ ლითურგიის ერთმანეთზე გადაბმას ეძახიან დაგერებას ხო აი ესეც ზუსტად ზომა შეგვიძლია დავზადოთ და მივაწოდოთ მომხმარებელს რომ დაჭირდეს დანაკარგი არჩევა. ხო, დანაკარგი შეკერვა და რაღაც ზემოდან თუ არ დაჭირდეს, ესეც ამის შეთავაზება შეგვიძლია. ანუ იმისთვის რომ მე არის წვალოს გადაბმებზე ზომას მიიღებ და შესაბამის ზომას პირდაპირ დავუმზადებთ. კი ბატონო. დრო დანახარჯი მცირდება. რა თქმა უნდა. ძველი ტიპის ასბესტის შიფერი ახსენეთ. მსგავსი ტიპის სასახურავო მასალა საერთო წარმოებაში ალბათ უკვე აღარ არის, ხო? უკვე აღარ არის გავრცელებული ხმები თუ რაღაც მგონი ამოღებულია მოყარებიდან ხო აი ასბესტს შეიცავს რომელიც მომწამლავია და ეკოლოგიურად არაჯანსაღია და მე მგონი ვეღარც შევიდეთ რომ დაჭირდეს რა. არა და როგორი ისეთი იყო მსხრევადი და სათუთი? ხა. და ეს იყო პიკი. სასახურავო მასალები. სხვა სასახურავო მასალა მე მგონი არც არსებობდა. და ეს ჩვენ რასაც ვამბობთ მეტალოგრამიტი ეს პროფნასტილი მოთუთიებული ეს თუნუქი სასახურავო მასალად მისი გამოყენება დაახლოებით რამდენი წელია მსოფლიოში აპრობირებული? არა ეს ადრეც იყო ადრეც ჩვენ მე მახსოვს ეს ძველი ტიპის ის იყო ცალსახად ეს ტყელი გადახურვასა და ტყელი თუნუქი. მაგრამ ესე მასობრივად ალბათ აი თუ შეიძლება მის საბჭოთა პერიოდიდან დაიწყო უკვე რა და შეიძლება მის მასობრიობას ხელი შეუწყო უკვე მისთვის ფორმის მიცემის შესაძლებლობა ფორმის მიცემის შესაძლებლობა მე ნუ თქო აღარ შემოდიოდა იგივე რუსეთიდან და მოწოდება რო ვარდებოდა შემოდიოდა თქო სხვა ქვეყნებიდან თურქეთიდან ძირითადად და იქ გავრცელებული მასალები გადმოვიდა ჩვენთან. შემდეგ ამან მოიტანა გაამართლა ასე ვთქვა და ამან მოიტანა ეს მოცემულობა რომ ჩვენ თვითონ დავიწყეთ ადგილზე დამზადება იგივე პროდუქციის რაც და სოფლიოში არსებულ პროფილებს თქვათ შეემატა ასეთ სახელწოდების მქონე ქართული კრამიტის ფორმის მქონე სასახურავი მასალაც. ერთი ასეთ კითხვაც მექნება ჩვენ დაახლოებით 1 წუთი გაგვჩება უკვე ეთერის ბოლომდე. თუ გაქვთ რაიმე მონაცემები შეიძლება მოგეპოვებათ რეგიონების მხრივ საქართველოს კუთხეებში, უფრო რომელი რეგიონი აქტიურობს თქვათ მეტი რაოდენობით სასახურავი მასალის შეძენის მხრივ? ბათუმში გვაქვს წარმოება როგორც მოახსენეთ, გვაქვს იგივე თბილისში. აი ბათუმიდან ვარაგდება თითქმის მთელი დასავლეთ საქართველო და თბილისიდან. ანუ შესაბამისად ესე ცალსახა ინფორმაციას სტატისტიკას ჩვენ თბილისის წარმოებიდან თბილისის ქარხნიდან უფრო მეტი თუნუქი იყიდება ვიდრე ბათუმიდან. ეს ინფორმაცია მაქვს და ხასე ეს კონკრეტული რეგიონების დაყოფა ეს იმედი ვიქონიოთ რომ საქართველოში ცხოვრებ ადამიანებს ჩვენ ქართველებს მოგეცემა იმის საშუალება რომ უკვე განსაახლებელი სახლების განახლება მოახერხონ ამის ფინანსური შესაძლებლობა ჰქონდეთ და ახალი კარგი თანამედროვე ტიპის სახლები აიგონ და ამისთვის მეტი რაოდენობით უკვე თქვენთვის შეკვეთა იქნება მისაცემი და აუცილებლად
ხარისხი და ფასი გარანტირებული იქნება საუკეთესო. მრავლად გქონოდეს საქართველოს, მოკლედ წარმატებები თქვენს კომპანიას, მადლობა თქვენ და დაახლოებით ერთი კვირით გემშვიდობებით რადიო იმედის ეთერში მომავალ კვლავ გავა გადაცემა სახელწოდებით ნოვა, მანამდე კი თქვენ შეგიძლიათ ყოველ დღე მოისმინოთ რადიო იმედის პირდაპირ ეთერში რუბრიკები სახელწოდებით ნოვა. ნახვამდის. კარგად წამებთ. პროფესიონალური რჩევები და მრავალწლიანი გამოცდილების გაზიარება. გადაცემა ნოვა. მათთვის, ვინც დაკავებულია რემონტით და მშენებლობით, თქვენს აქტუალურ შეკითხვებს პირდაპირ ეთერში პროფესიონალები უპასუხებენ. ნოვა. დაზოგეთ დრო, იყიდეთ ხარისხი.